მოგესალმებით მეგობრებო ეს თქვენი დღია მე ვისაუბრებ დღეს თქვენი რწმენის გამონთავისუფლებაზე მეორე კორინთელთა 4:13-ში ჩვენ კითხულობთ ასე და რაკი იგი ვერ წმენის სული გვაქვს როგორც წერია მწამდა და ამიტომ ვლაპარაკობდი ჩვენც ვწამს და амиტომ влапараკოპტ მოცკული პავლე ამბობს რომ თურმე წმენას ქონია სული იგი ვერ წმენის სული გვაქვს როგორც წერია მцамდა და ვლაპარაკობდი ანუ ჩემი རწმენა מלაპარაკებდა მე ჩვენს გვцамს და ამიტომ ვლაპარაკობთ རწმენა ალაპარაკებს ადამიანს და რაც წამს როცა იმას ლაპარაკობს მაშინ ღებულობს შედეგებს იაკობის მესამე თავში 2-დან 6-ამდე და მეათე მუხლი ასე ამბობს ვინაიდან ჩვენ ყველანი ბევს წહોდავთ ვინც სიጥყვით არ ცხება სრულყოფილი ადამიანია მას შეუძლია ალაგმოს მთელი სხეულიც აჰა ცხენებს ლაგამს ამოვდეთ რათა დაგwemორჩილონ და მართავთ მათ სხეულს აჰა ხომaldebi როგორი დიდებით არ უნდა იყვნენ და როგორმაძლიათერმა ხარმაც არ უნდა მიმოიტაცონ პატარა საჭენი იქით მიაბურნებს მათ საითაც მე საჭემო ინდომებს ასევია ენაც პატარა ასო და ბევს იქადის აჰა რა მცირე ალი ბუგავს dit დღეს ენაც ცეცხליה უმართლოვების მთელი სამყარო ენა ჩვენსა შურ ასოებს შორის არის მოთავზებული ის ბილწავს მთელ შეულს ჩვენი ყოფიერების ბორბალს ალებს თვითონაც ალებული ჯოჯოხეთისგან ერთი პირიდან გამოდის ლოცვა და ქურთხევა და წყველაც ასე არუნდა იყოს ჩემო ძმებო ასე არუნდა იყოს ჩემო ძმებო ჩვენ ყველანი ბევს წოდავთ სიጥვით იაკობი ამბობს რომ ვიცადე სტორი ბაგიაოს ისრულ ყოფილი ადამიანია მაგრამ ჩვენ ყველანი ბევს წნებით ბევრ წოდავთ სიጥვით ცხენების დამორჩილება ლაგამით არის შესაძლებელი როცა ამozდებენ პირში ლაგამს და საითაც უნდა თიქით წამართავენ როგორი გაავებულიც არ უნდა იყოს წხენი ლაგამით შეიძლება დააბალანსო მისი კცევა მისი მოქმედება გამები რადიდებიც არ უნდა იყოს და რდი რადიდი ტალღებიც არ უნდა ურწავდეს მას რომ შეაცულევინოს მიმართულება რომ შეაცულევინოს კურსი მას შეუძლია ერთი პატარა საჭით მართოსീസ് რომ დიდქარეშლებსი ზუსტად იქ მოხვდეს სადაც მიდიოდა დანიშნულ ადგილას მოხვდეს ასევია ენაც ანუ სხვა სიტყვებით იაკობი ამბობს ჩვენ ცხოვრებაში როგორი უმართავიც არ უნდა იყოს ცხოვრება ჩვენი გარემოებამ ჩვენი შეხული როგორც არ უნდა צდილობდეს გაჭენდეს იმ მმართულებით სადაც არ გინდა რომ მიდიოდე ენას შეუძლია თელიშენის შეული წარმართოს და ენას შეუძლია რადიტალღებს შეაცარუნდა მოხდემ რაც არ უნდა צდილობდეს ცხოვრების გზა კურსი შეგაცვლebინოს აგაბნიოს და სადღაც დაკარგულად გაგრძნობინოს თავი ამパтара ენას შეუძლია ზუსტად ასევე მიგიყვანოს დანიშნულ ადგილამდე და მიგაღებინოს ის რაც ღმერთს უნდა რო კონდეს ჩцамდა და ლაპარაკობdit რაკარიშხალიც არ უნდა იყოს შენ მარწმენა მაინც ის უნდა გალაპარაკოს რაც გჯერაღმერთისგან რა უმართავიც არ უნდა იყოს შენი მდგომარეობა შენი ბაგეები მაინც იმას უნდა ლაპარაკობდეს راض ღმერთმა თქვა შენ ცხოვრებაში შენი ენა არ უნდა იცლებოდეს ენა როგორც ცეცხლი რომელიც დიდხეს წვავს ასევე შეუძლია დიდი მომავალი ჩაწვას ადამიანის ცხოვრებაში ამიტომ არა ენა შეუძლია და Perpulos შენი ურთიერთობები რომელიც დიდი ხნის ნაშენებია a ah, dagingrios da, da that was the perplata kcios is rats gmertma gamza da shen skhovebashin da didi khania ukoe elodeba mismplobels da mas wistvisats aris gatvalisinebuli bibliam bovsis bildzaws om telscheuls enas sheuzlia tsabilzos chwenischeuli aleba muakhdinos და ცეცხლი გააჩინოს იქ, სადაც არ არის საჭირო რომ ცეცხლი იყოს. ისოდეთ, пер플ისგან არაფერი აღარ შენდება. საჭიროა შემდეგ წლები რომ ისევ რაღაც ააშენო, ისევ რაღაც ისთვის ემზადო, ისევ მომოვალს ელოდო, ისევ მიიღო ის რაც ღმერთს უნდა შენგან. ジョジョヘティアレプス ზოგჯერ ამენას რომელიც ჩვენ ენას ამოძრავებს და უმართავს ხდის და ამიტომ ჩვენ ყველანიო ბერცოდავთ იაკობი მიმართავს მორწმუნებს და ამბობს ერთი პირიდან გამოდის ლოცვაც და ქურთხევაც და ცხევლაც ასი არ უნდა იყოსო ჩემო ძმებო არ შეიძლება ایر드로ულად ლოცულობდე და ამობдерო ღმერთთან გაქვს ურთიერთობა და ზოგსაცurtkhebde და ზოგსაც წყველიდა შენი ენით ასე ნუ იქნება გალაპარაკოს небесmierkharebshi talghebshi موუთოკა undgomareobashi shen martsmenam is რას წამს ისr წმენისული იყოს შენ სწორებაში რომ ილაპარაკო ის რაც წანს იაკობი 1 წიგნი 26 ამბობს თუ რომელიმე თქვენგანს გonia რომ მერთის მსახურია ენას კი არ ალაგმავს არამედ ატқуებს საკუთარ გულს მისი მსახურება ფუჭია ანუ царьელიე მსახურება არაფრის მომტანია ушедего из насхореба, რომელიც ენა аулаგмаვი пироновებისაგან тарდება, რომელსაც ენა аулаგмаვი ადამიანი მართავს. ნებისმიერი საქმეანობა, ნებისმიერი საქმე, რასაც ჩვენ ვაკეთებთ უფლის სახelit, უშედეგო, უნაყოფო და არაფრის მომტანი თუ ენა არ იქნება თავის ადგილზე გაჩერებული და არ მიsvcemt རწმენის სულს მართოს ჩვენი ენა რომალთა 4:17 წერია როგორც წერია მე დაგაყენე მrawValueeris mamad gmertis sinashe qhtisa romelsats ertsmuna igi gmerz romelis mkodraeps atsotschlesd da ararsebuls qopadat mouzodebs abrama irtsmuna gmertim რომელი ღმერთი რომელიც მკუდრებსაც ოცხლებს და არარსებულს არსებულად ქმნის ეს იმას ნიშნავს აブラმი მართული იყო არაიმით რაც რაც მის გარშემო ტრიალებდა აブラმი მართული იყო იმით რომ ღმერთს შეუძლია მკუდრებს კი გააცოცხლოს მკვდარი მდგmareობები შეცვალოს მკვდარი შეული შეცვალოს ਉਦਾਰი შემოსავლები აღადგენოს არარსებული არსებული gahados ებრაელთა 11:3 ამბობს რწმენით გგებულობთ რომ საუკუნები ღვთის სიጥვით არი მოწყobili რადგან უხილავისაგან წარმოიშვა ღმერთის სიტყვა რომელიც ბადებს უხილავ სურაც ადამიანები ეჭიდებოდნენ მას და სამყაროს ცვლიდნენ ავленდნენ იმას რა ზღმერთმა ანახამათ ამიტომ თუ შევხედავთ სამყაროს დავინახავთ რომ ყველაფერი რა ჩვენს გარშემო არის ადამიანებმა დაინახეს ეს ჩაეჭიდნენ და ამბობდნენ მაინც გამოვა მაინც გავაკეთებ მაინც შევძლებ იმიტომ რომ ღმერთი არარსებულს არსებულს აქნის და ასე წარმოიშვა მრავალი რამ ჩვენს გარშემო ლუკას 24 ეთავი 25-დან 27 მუხლამდე და 44 მუხლი მან უთხრა ჰოი უგუნურნო და გულით მძიმენო ყოველივე იმის არწმუნებლად რაცილაპარაკე წინასარმეთყველება განა ასე არ უნდა თანჯულიყო ქრისტე და შესულიყო თავის დიდებაში მოსე და დაquela წინასარმეთყველებიდან მოყოლებული განუმარტავდა მათ ყოველ წერილში მის შეხებნათコムს უთხრამად ეს არის ჩემი სიტყვები რომელსაც გეუბნებით ვიდრე თქვენთან ვიყავი რომ აღსრულებულიყო ყოველივე რაც მოსეს ჯურში წინასარმეთყველებში და ფსალმუნებშია დაწერილი ჩემზე ზოგი უგუნურიობა მოვდის და გულმძიმენი ვარ და ვერ ფდებით ვერ ვიგებთ რა არის ჩვენ შესახებ დაწერილი წერილებში იესოს წამდა თავის ცხოვრება მომავალი შესაძლებლობები თავის უნარები თავისი სიკვდილი და აღდგომაც კი საიდან? წმინდა წერილებიდან ბიბლიამ გបს მოსეს ჯული წინასარმეტყველები და ფსალმუნები ძველი აღთქმა შესდგება ამ სამი სახის სიგნებისაგან მოსეს სიგნებისაგან ფსალმუნებისაგან და დიდი და პატარა წინასარმეტყველებისაგან და ისო რასაც კითხულობდა მას ჯერო და თავისთავზე დაკითხული განა 100 არ წერია განა 100 არ უნდა ყოფილიყო რაც დაწერილია ჩემზე ყველა ფერი უნდა აღსრულებულიყო თუ შეიძლება შენს ნახო შენსე შენშე სახებ დაწერილი რა არის ბიბლიაში რა გეკუთნის შენ, რომ გჯეროდეს და გწამდეს, რომ ყველაფერი უნდა ასრულდეს. და ღმერთ შეუძლია ასრულოს ყველაფერი, რაც შენ პირდა რაც აღმითქვა და რაც თქვა თავის სიტყვაში. მათეს მეოთხე თავში, პირველი მუხლიდან 11 მუხლამდე, იცით, ეს არის იესოს გაყვანა უდაბნოში, როცა სულიწმიდა სავზე იესო მიდის 40 დღე და 40 ღამე უდაბნოში და მარხულობს და ამ დროს მაცდური მოდის და წდის და პირველი ცდუნება რაც იყო მას ძალიან შეედა ეშმაკმა იცის რომ არაფერი უჭამია და ეუნევა აგერქვები პურიზმს გავსინ ალბათ მიიქცია ყურადღება აგერქვა აქციე პურად თუმართლა ღმერთის ზეხარ თუმართლა ის ხარო რისის გჯერა რაც მოისმინე თუ მართლამის გამკეთებელი ხარ დაამტკიცე და ესო მუთღრა დაწერილია араპურით ერთი და ისეს ხებს ადამიანი არ ამეთხვის პირიდან გამომავალი ყოველი სიტყვიდ შემდეგ მეორე ცნობა არის მოკლექსას ქთაوازობ გამდიდრების ყველაფერი ეს ქვეყნიერება რო შენ შენი იყოს თავ원이 მიწი მდონკლე გზამავს ვისაც მინდა იმას ვაძლევ ხოლოდ ღმერთს ეს და პონი დაწერილია ხოლოდ ღმერთს ეს და პონი და მას ემსახური და მე სამეთფუნება როცა მოდის ის ეუბნება gadachtit azridan ანგელოზები აგიყვანენ იმიტომ რომ ანგელოზები ხო წერია არ მისცემენ იმის საშუალებას შენ შეხოულს რომ დაენარცხო ძირს ისინი აგიყვანენ ხო წერია ეს გადახდი და ყველა ირწმუნებს და მესამე ჯერზე ისო უთხრა დაწერილია არ გამოსადა უფალი შენი ღმერთი და ამის გამო სულიザლით აივსო თაყვანისცეს ანგელოზებმა და მოემსახურნენ მას სამივე ძუნებაში სამივე განსაცდელში, სამივე ქარიშხალში იესო მოიყვანა ერთი რამ, წმინდა წერილი, დაწერილია, დაწერილია, დაწერილია. წამდა და laparakopda. თუქ წამს 일아파라케 небесмерм договореубаში. ის რაც წამს კონდესიგივე წმენის სული. და ყველაფერი კარგად იქნება. შენ გექნება გამარჯობა შენს დგომარეობაში. უფალმა გაკურთხოთ. შეხვდებით მომავალ ჩარტოვაზე.